გიჟი და ჭკვიანი ძმების ამბავი. ორნი ძმანი იყვნენ. ერთი გიჟი, მეორე ჭკვიანი. თქვეს, მოდი გავიყარნეთო. გიჟმა ახალი ეზო დაწნა ფიჩხით. ჭკვიანმა ძმამ თქვა, მოდი საქონელი გავყოთ. რომელ ეზოშიც წავიდეს საქონელი, მისი იყოსო. დაჩვეული საქონელი სულ ძველ ეზოში წავიდა. ამ გიჟს მარტო ერთი ძროხა შერჩა. წაიყვანა ტყეში. მიიყვანა ერთი ხის ძირში და შეძახა. გამარჯობა ხეო. ეს ხეც ქარი ქრის და თავს აქანავებს. ეს ძროხა შემინახე, შენთვის მომიბარებია და მოვალ კვლავ, თუ გინდა მოკყიდი კიდეცაო. კიდე უკრავს თავს ხის კენწერო. მოუბრუნდა სახში გიჟი. ძროხა რა უყავიო? ჭკვიანი ეკითხება. გავყიდეო. სამი დღის შემდეგ მივიდა იმ ხესთან. ძროხის ძვლებიღა დახვდა. გამარჯობა ხეო. ხე გაჩუმებულია. აღარც ქარი ქრის და აღარც ხის ტოტები ირხევა. რას გაჩამობილ ხარ? ძროხა დამიკარგე და ეხლა ხმასაც აღარმცემო? დაავლო ამ ხეს ხელი, გადმოსწია და გამოგლიჯა ძირიანად. ხედავს ფულით სავსე ქვევრი დევს ხის ფესვებში. უჰ, აი ჩემი ძროხის ფასიო. გმადლობ ჩემო ხეო და ქუდი მოუხადა. მოუბრუნდა სახში და უთხრა ძმას. ხარები შეავი, ტობრები მოამზადე, ძროხა გავყიდე და ფული უნდა წამოვიღოთო. წამოხვეტეს ეს ფული. მოდიან გზაში და უღამდათ. ხეზე ავიდნენ მაღლა. იმ ღამეს დასაპალნებული ჯორაქლემებით ყაჩაღები მივიდნენ და იმ ხის ძირას დაბინავდნენ. ჭკვიანი ზის ხეზე ჩუმად. გიჟმა გაიღო ტყაფანი და დაეცა ყაჩაღებს თავზე. გაიფანტნენ ყაჩაღების შიშით. მოხვიეს ხელი მათ ქონებასაც ძმებმა და შინ წაიღეს.